მასივე დათვლებით 20-21% აიღო. ეს ის არჩევნებია მერე რომ ვარდების რევოლუცია მოყვა. კი ბატონო. მაშინაც ზეიმი მოაწყო. ეს ყველაფერი exit poll იმიტომ ტარდება რომ ზეიმი უნდა მოაწყო. ეს არის ფსიქოლოგიური ზეწოლის მექანიზმი და სხვა არაფერი. Საკაშულმა მერე რევოლუცია მოხდა ბატონო მამკა გასაგებია ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში მოვიდა გასაგებია მაგრამ ეს ყველაფერი დაჭირდა სწორედ აი ამ გაფორმებისთვის რეალურად ჯერ საერთოდ არაფერი არ არის და 5 წუთის შემდეგ უკვე იწყება დროშებით მანქანებით საყვირებით სიარული თბილისის ქუჩებში ეს ყველაფერი არის ერთის მხრივ საზოგადოებაზე ზეწოლა და განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი ეს არის საარჩევნო ადმინისტრაციაში მყოფ წარმომადგენლებზე და კომისიის წევრებზე ზეწოლა სწორედ ამიტომ ვამბობთ რომ ჩვენ ვაცხადებთ მობილიზაციას ახლა და გამო ხადებული გვაქვს მობილიზაცია და ვერავითარ შემთხვევაში სააკაშვილის მილოცვა სააკაშვილმა არჩევნების შემდეგ კი არ მოაწყო ზეიმი. სააკაშვილმა დღეს ხმის მიცემის დროს ვერ ვიტყვი უკადრებელი იკადრაო, იმიტომ რომ ბევრი რამ უკადრებია, მაგრამ მან ფაქტიურად ღიად ქვეყნის ფორმალურად პირველმა პირმა ხარი დაუჭირა არჩევნების მსვლელობის დროს უბანზე. უბანზე ხომ აკრძალულია აგიტაცია? აბა მოიღეთ სააკაშვილის საუბარი, როდესაც ის ხმას აძლევდა. გაწია თუ არა მან აგიტაცია კონკრეტულ უბანზე? პარტია ეს ბატონო მამკა. უბანზე აგიტაცია ორგანიზაციების საუბრობენ რომ ეს არ იყო დარღვევა. უბანზე უკაცრავად, უბანზე აგიტაციის გაწევა, უბანზე აგიტაციის გაწევა კანონის დარღვევა. უბნის გარეთ, ტელევიზიის გარეშე, მედიის გარეშე შეიძლება აგიტაცია გაწიო კანონის თანახმად. ამოიღეთ მეთქი, მე არ ვიტყვი რომ გაწია არ გაწია. მაშინ როდესაც მეც გავაკეთე კომენტარი, სხვა პოლიტიკოსებმაც გააკეთეს კომენტარი, მაქსიმალურად ვწდილობდით ყოფილიყავით ზოგადი შეგვეფასებინა თავად დღის მნიშვნელობა, დემოკრატიის მნიშვნელობა, მშვიდობის მნიშვნელობა, პროცესების მშვიდობიანად განვითარების მნიშვნელობა. ეს ყველაფერი ამ ადამიანმა გააკეთა და ის რომ ახლა ვიღაცამ ვიღაცას მიულოცა, ვიღაც ტაშს უკრავს, ზეიმობს და ასე შემდეგ, ზეიმის დრო დადგება მას შემდეგ, ოდესაც ჩვენ ხელში გვეჭირება ოქმები, რომელსაც ჩვენი წარმომადგენლები მოგვაწვდიან, სხვა პარტიებს საკუთარი წარმომადგენლები მიაწვდიან და დოკუმენტები თვისაობით. მანამდე ზეიმი ნაჩქარებია. გასაგებია ბატონო მამკა, ბოლო შეკითხვას დაგისვამთ. იქიდან გამომდინარე, სანამ ბოლო შეკითხვას დამისვამდით, თუნებას მომწევთ. ერთ ნიუანსაც აღვნიშნავ exit poll-ებთან დაკავშირებით. კი ბატონო, სწორედ exit poll-ზე. ვინმემ იკითხა, როდესაც exit poll-ის ჩამტარებლები, არა ორგანიზატორები, არამედ შემსრულებლები, უბნიდან გამოსულ ადამიანებს ეკითხებოდნენ, ვის მიეცით ხმა? რამდენმა ადამიანმა, უფრო სწორედ, რამდენმა პროცენტმა შეიკავა თავი საკუთარი არჩევნების გამჟღავნებისაგან? 59. წარმოგიდგენიათ, 100 კაციდან 59 არ გაამჟღავნა საკუთარი არჩევანი. გამჟღავნებულთა 51%-დან დაითვალა exit poll-ის ჩამტარებელმა და მისმა ორგანიზატორმა და მისმა დამკვეთმა ის პროცენტები, რომელიც შემდეგ გამოცხადდა. და იმ 59%-მა, რომელსაც უკვე არჩევანი გაკეთებული აქვს. ეს არ არის ის კონტინგენტი, მივდივარ არჩევნებზე თუ არ მივდივარ არჩევნებზე. უკვე გაკეთებული მაქვს არჩევანი და 59% ასაიდუმლოვებს საკუთარ პოზიციას. ეხლა მე თქვენ გეკითხებით, რეალურია განა 59% როდესაც მალავს თავის პოზიციას, სხვადასხვა მიზეზების გამო, ჩვენ ვილაპარაკოთ ობიექტურობაზე იმ ციფრებზე. კი ბატონო, ბატონო მამკა, პრაქტიკაში ყოფილა რომ exit poll-ების შედეგები შემდეგ მე სხვათა შორის პოლიტიკოსებსაც ვკითხე, რომლებიც იყვნენ ჩვენთან გადაცემის სტუმრები. exit poll-ების შედეგები ხშირად გამხდარა შემდეგ CSKO-ს შედეგებით. ანუ პროცენტული მაჩვენებელი შეიძლება 2-3% ყოფილიყო ცნობილი, მაგრამ ყოფილა. ყოფილა. ამ შემთხვევაში ხდება რამე. იცით რა არის? ანუ მე მინდა კითხოთ, ალიანსი დარწმუნებულია რომ ამარჩევნებში გაიმარჯვებს ბატონო მამკა? ალიანსი დარწმუნებულია რომ ის ძალიან სერიოზულ შედეგს დადებს ამარჩევნებში. გამარჯობა იქნება ეს? შეიძლება გამარჯვებაც იყოს. ჩვენ ყოველთვის ვშევთ. არა, იცით რა არის ახლა? აბა გარანტირებულად რო გითხრათ, მაშინ მე მოვაწყობდი ზეიმს უკვე. გარანტირებულად რომ ვიცოდე, ხო, ელემენტარულად, მაგრამ გამომდინარე იქედან, რომ 51% გამჟღავნებულიდან ჩვენ 17% დაგვიწერეს და 59% დამალულია და მაღალი ალბათობით იმ 59%-დან არაფერი არ წავა ხელისუფლებისკენ, იმიტომ რომ თუ იმას გამჟღავნება უნდა და რა აფერ ხებდა მას პირდაპირ თქვა. ანუ ის 59% რეალურად უნდა წავიდეს ოპოზიციისკენ. და თუ ვიფიქრებთ რომ ოპოზიციაში ვისა აქვს მეტი რეიტინგი, ვინ არის უფრო ასე ვთქვათ მომგებიანი, კონკურენტუნარიანი და ასე შემდეგ, უნდა ვივარაუდოთ, და ამიტომ ამბობ მე, ვარაუდობ მეთქი, უნდა ვივარაუდოთ რომ იმ 59%-ის ლომის წილი წავა სწორედ ალიანსის მხარეს, რომელიც დიამეტრალურ, რომელსაც შეუძლია ვუშვებ, დიამეტრალურად შეცვალოს ის ციფრები, რომელზედაც თქვენ მე მესაუბრებით და რომლითაც დღეს ტაშს უკრავენ ნაციონალები. ამიტომ, ნუ გავასწრებთ წინ მოვლენებს, როგორც მინიმუმ, დაველოდოთ
ოქმებზე დაფუძნებულ ცენტრალური საარჩევნო კომისიის წინასწარ მონაცემებს. Შემდეგ დაველოდოთ საბოლოო მონაცემებს ამისას და ახლა ბოლოს და ბოლოს ორი თვეა წინასაარჩევნო კამპანიის რეჟიმში ვართ. Ამას გარდა 6 წელია ამ უბედურებას უყურებთ, ხო? Რამოდენიმე საათიც მოვითმინოთ და ბევრი რამ ნათელი გახდება. Თბილისის ოლქებში განსაკუთრებით, იმიტომ რომ აქ უფრო ოპერატიულად ხდება და ახლოს ვართ მოვლენებთან, თუმცა აგერ წეგან ბატონი ხარატიშვილი საუბრობდა რომ ხარაგაულიდან მივიღეთ უკვე ოქმიო და ახლა ეს ცხენებით აღარ მოგვაქვს, მადლობა ღმერთს და დინამიურია ცხოვრება. Ამიტომ მე ვფიქრობ რომ ეს ყველაფერი ჯერ კიდევ წინ არის. Tașit scenarii, Sicilii scenarii, Siharului scenarii, da, Cremlebi scenarii, Zogierti, istuis. Da, văd tot cola pe ramas, da, și veți adu trom. Is samadlobeli sitwa, romelitați medre sau, da, veți că tocmai în saubare, ce ne am ceul ismimart, da, va gurgui notimit, rom maximal urat, mă va herhot, matih me bis dacua, ok me bis gamutana, da, și am de gmim jolut. Dar să ne bulei gaut, tu ești cola pe ramas, mohta. Არჩევნების შემდგომ პერიოდში ჯანსაღ გარემოში არც წამგებს უნდა მოერიდოს მომგებისთვის მოგება და არც მომგებს დაამადლის ვინმე ტაშის დაკვრას და სიხარულს. ეს არის ობიექტურობა და რეალურობა. თქვენ იმ შანსაც უშვებთ რომ ამ შეიძლება ამ არჩევნებში ალიანსი დამარცხდეს. Მერობის კანდიდატის გულისხმობს. Კიდევ ერთხელ გეუბნებით, იმედი ერთია და გარანტია მეორეა. Მე იმედი მაქვს რომ ალიანსი გაიმარჯვებს და სერიოზულ შედეგს დადებს თბილისშიც და მის ფარგლებს გარედაც, მაგრამ მე ამის გარანტია ვერ მექნება ელემენტარულად. Გარანტია ამის იქნება ის ოქმები, რომელსაც ჩვენ დღეს ღამის განმავლობაში ხვალაც ალბათ გარკვეულწილად მოვიპოვებ და მიუხედავად იმისა რომ უთანასწორო იყო ბრძოლა წინასაარჩევნო პერიოდში, მიუხედავად იმისა რომ მახინჯი იყო დღეს გარემო აი იმ უბნების გარშემო, აი იმ აგიტატორების მეშვეობით და იმ ზეწოლების და შეზღუდვების მეშვეობით გამოისობით, მე მაინც მგონია, რომ შედეგი შეიძლება იყოს გამოსწორებადი ამ ყველაფრისა. გასაგებია, ბატონ ამკარ, კიდევ ერთხელ ჩაგეკითხებით ბოლო კითხვას დაგისვამთ. Აიქიდან გამომდინარე, რომ ხშირად საუბრობს ოპოზიცია, რომ შეიძლება არჩევნების შედეგები გაყალბდეს, ანუ უცხო ოქმების დაჯამება მოხდება, ან ოქმები იყოს რაღაც გაყალბებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Სვენია ესეთ განცხადებებს წინ არჩევნების დროს. Მზად არის თუ არა ალიანსი ასეთ შემთხვევაში საკუთარი ხმები დაიცვას და როგორ უნდა დაიცვას? ალიანსი უკვე მზად არის, ალიანსი უკვე იცავს თავის ხმებს. აი ახლა მე კიდევ ერთხელ მეორებ თქვენ რომ გესაუბრეთ ვრებით. ჩვენი წარმომადგენლები, კომისიის წევრები, ანუ ადმინისტრაციის ნაწილი, ჩვენი მხრიდან წარდგენილი იცავს ჩვენი ამომრჩევლების ხმებს, იცავს აქტიურად. Არ ამგონია ახლა რომ ამას დაჭirdეს რაღაც მუშტიკრივები და სხვა ტიპის დაცვა. Თუ მაინც და მაინც ამის აუცილებლობა დადგა, დარწმუნებული იყავით რომ არც ამისგან დავიხევთ უკან, იმიტომ რომ იმდენად მადლიერნი ვართ ჩვენ ჩვენი ამომრჩევლის, რომლებმაც დღეს მართლაც წარმოუდგენელი მოქალაქეობრივი პასუხისგებლობა გაჩვენა და მაღალი აქტივობა დააფიქსირა. Მიუხედავად უკანასკნელ პერიოდში განვითარებული მოვლენებისა, სადაც საუბრობდნენ რომ ოპოზიცია შეეშალა, ოპოზიციამ უკან დაიხია, ოპოზიციამ ვერ მიიღო შედეგი სამთვიანი აქციების შემდეგ, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ის ენდო პროცესს და მოვიდა არჩევნებზე. ღალატი იქნება. უნარობა იქნება ჩვენის მხრიდან თუ მაქსიმალურად არ შევძელით ამ ხმების დაცვა და კიდევ გეუბნებით რომ ჩვენ ამისთვის მზად ვართ, ჩვენ პროცესში ვართ. Იმედია რომ სხვა ოპოზიციური ძალებიც თავის გასაკეთებელს გააკეთებენ და ეგზიტ პოლების გამოცხადებიდან 5 წუთის შემდეგ არ მიულოცავენ ნაციონალურ მოძრაობას გამარჯვებას. კი ბატონო, სხვა თუჯერ თუ გაინტერესებს, ჩვენც გვაქვს ერთგვარი გამოკითხვა, ჩვენს ვებგვერდზე www.gamokitva.gi თუ გაინტერესებს ჩვენი მონაცემები, დაახლოებით ამ დროისთვის 1398 ადამიანმა მიიღო ჩვენს გამოკითხვაში მონაწილეობა და ჩვენი კითხვა ასე ჟღერს. მერობის რომელ კანდიდატს დაუჭირეთ მხარი? 59%, ნუ 60% აცხადებს რომ ირაკლი ალასანიას მისცა ხმა და დაუჭირა მხარი და 19% აცხადებს ზვიაძიძის კურს. გიგი უგულავას 9%. იცით რა შეესაბამება? ეხლა ჩვენ არ გვაქვს ახლა ეგზიტ პოლების შემდეგ ტაშპანდური რომ გამართა უგულავას штаბში, ეხლა დაახლოებით ჩვენ რომ მათ ჭკუაზე ვიყოთ და მათი რაღაც შინაგანი მორალური ზნეობრივი კრიტერიუმებით საზრდოობდეთ, ეხლა მაგალითად ალასანია штаბში სერიოზული ტაშპანდური უნდა დაიწყოს ამ მონაცემების მერე, მაგრამ არ მივაყენებთ შეურაცხყოფას არც
ugulava samamrchevels, arčven amamrchevels, da arts zogadat politikur proces, arts im atasobit damkvirvebels, romelis chamosulia. Me ar maqs aranairi pretenzia im adamianebis mimart, romelsats undoda jansaghi exit poli chaetarebinat, imto rom im kveqnebshi tardeba martla jansaghi exit poli da ik ar xteba isimakhinjebi, rats dghes chven nakhet ubnebtan.